ღვთის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენ სტუდიაში მართლა ტრიალებს რაღაც ჯადოქრობა, ჯადოსნობა, ვისაც გაქვთ შესაძლებლობა რომ გვიყუროთ პირდაპირ ეთერში, მაშინ თქვენ ნახავთ იმ არაჩვეულებრივ ნამუშევრებს, რომელიც დღეს წარმოადგენს ჩვენმა სტუმრებმა, თუ რა თემაზე გვექნება დღეს საუბარი, ეს არის რა თქმა უნდა გამოფენა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ბავშვთა დაცვის დღეს გაიმართა და ჩვენი სტუმარი არის ირმა ფრანგიშვილი, უკვე ჩვენი საყვარელი რესპონდენტი და ასევე ნინო გოგოტიშვილი და ქეთევან სვანიძე, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ქალბატონო ირმა, მოდით მოგვიყევით რა გამოფენა იყო და რისი ნახვის საშუალება ჰქონდათ დამთვალიერებლებს. სიამოვნებით, მაგრამ პირველ რიგში მოგესალმებით და სასიამოვნო დღეს გისურვებთ. გამოფენა ჩატარდა 1 ივნის ბავშვთა დაცვის დღეს, რომელიც მოაწყო ისნის რაიონის გამგეობამ და იყო სხვადასხვა აქტივობები ამ გამოფენაზე. მოწვეული სტუმრები, ანიმატორები და ბავშვების გაბედნიერებისთვის ნამდვილად იზრუნეს და მადლობა მინდა მათ გადაუხადო ამ ეთერის საშუალებით. ჩვენ კი დაგვევალა გამოფენის მოწყობა და ამ გამოფენაზე წარმოდგენილი იყო 40-მდე მოსწავლის ნამუშევარი. სხვადასხვა ნამუშევრები ჰქონდა წარმოდგენილი გამოფენაზე, ეს იყო ფერწერული ნახატები, გრაფიკული, სხვა ტექნიკაში და მასალაში შესრულებული. და აგრეთვე, რა თქმა უნდა, ხელნაკეთი თოჯინები, რომლებიც იყო მოსწავლების მიერ დამზადებული. და აქაც არის ახლა წარმოდგენილი ნაწილი ამ ჩვენი თოჯინების, რომელიც აი ამ ლამაზმა გოგონებმა შექმნეს. რა საკითხ ბავშვები მონაწილეობდნენ და აი როგორ იყო შერჩეული ეს ნამუშევრები, გავიგეთ რომ იყო ნახატების, თოჯინების, მაგრამ აი რა რის გარშემო იყო კონცეფცია? კონკრეტული თემა არ ყოფილა. ჩვენმა სტუდიამ ხელოვანთა სახლმა გადავწყვიტეთ რომ ეს მონაწილეობა მიგვეღო და უბრალოდ ფერადი ლამაზი ნახატები ვისაც რა სურდა, ყველა თემა შეიძლებოდა წარმოედგინათ ამ გამოფენაზე. და ჩვენმა სტუდიის მოსწავლეებმა გადავწყვიტეთ რაღაც ბავშვთა დაცვის დღეს რაღაც საინტერესოდ ყოფილიყავით წარმოდგენილი და მაისურებზე თავიანთი საყვარელი ნამუშევრები ჰქონდათ ყველას დაპრინტული და ესე იყვნენ გამოფენაზე წარმოდგენილები. ნამუშევრები იყო თითოეული მოსწავლის სხვადასხვა ჟანრში შესრულებული. იყო ფერწერული ნამუშევრები, გრაფიკულიც, აი თითოეულ მოსწავლეს არ აქვს მარტო რაღაცა ერთი კუთხით ნამუშევრები, სხვა დარგში ჟანრში მუშაობენ და მასალაში. თექაც იყო წარმოდგენილი, თექის ნამუშევრები, მშრალი თექის მეთოდით შესრულებული ფერწერული ნახატები იყო წარმოდგენილი და ასევე პლასტინაში შესრულებული ნამუშევრები და ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარი, შემდეგ ალბათ ნინოც ისაუბრებს, იყო ქართლის დედა, წარმოდგენილი ბოლო ნამუშევარი ნინიკოსი. და ქეთევანიც მონაწილეობდა, აქტიურად იყო ჩართული ამ გამოფენაში, აბედნიერებდა ბავშვებს სახეზე ხატვით და ალამაზებდა მათ და უფერადებდათ იმ დღეს. პირველი გამოფენა იყო, რომელშიც მონაწილეობა მიიღეთ? არა, აქამდე ძალიან ბევრი გამოფენაში მქონდა მიღებული მონაწილეობა, იმიტომ რომ ირმა მასწავლებელი ყოველთვის ძალიან ბევრი გამოფენაზე გავყავდით ხოლმე და ეს მართლა ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. მაგრამ სახეზე მოხატვა ჩემთვის მეორე შემთხვევა იყო და ბავშვებთან ურთიერთობა ძალიან მიყვართ და სწორედ ამიტომ ეს ყველაფერი ძალიან მესიამოვნებდა და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამ ყველაფრით. რისთან ხატვას გქონდა ყველაზე ხშირად? პეპლების და ყვავილების ძირითადად გოგონები. ბიჭები ობობის ძირითადად. რა შეარჩია ამ გამოფენისათვის, რომელი ნამუშევრები შეარჩია? აი აქ არის გამოფენილი, ხო? ნაწილი და რომ მოგვეყვე. ჩემ მაისურზე გამოსახული იყო ყვავილები, რადგან ძალიან მიყვარს ყვავილები და ჩემი ხელით მოვხატე და ძალიან ლამაზი იყო, მე ძალიან მომწონა. და აი ეს თოჯინა, რომელიც ახლა არის სტუდიაში, მოდი მოგვეყევი, ეს თოჯინა როგორ შეიქმნა? ეს არის ჩემი პირველი ნამუშევარი და აქედან დაიწყო ჩემი თოჯინებისადმი ინტერესი. და თოჯინებს აკეთებ თუ აი ფერწერაშიც, იმიტომ რომ თქვენი სტუდია სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს, როგორც თქვენ აღნიშნეთ უკვე და ფერწერული ტილო წარმოდგენილი აქვს ერთ-ერთი ნამუშევარი აქ არის სტუდიაში წარმოდგენილი, მოდი რომელი არის თქვენი ნამუშევარი, რომ თავ კონკრეტად? კონტრაბასზე არსებული ქალი, რომელიც უკრავს კონტრაბასს.
კეთილია, რა არის შენთვის თვითონ როდესაც აკეთებ თოჯინას? ჩემთვის ეს ერთგვარი თერაპია, იმის გამო რომ ძალიან მიყვარს ხატვა და ძალიან დიდი სიამოვნებას ვიღებ ამ პროცესით. და რატო შეარჩი აი შუაში, ხო? აი ეს თოჯინა, როგორც ვიცი, ამ თოჯინასაც აქვს თავისი ისტორია, ხო? ძალიან ახლობელი ადამიანია. ჩემი დის თოჯინა ეს, ჩემს ძალიან მოსწონა ჩემი ნამუშევრები, თოჯინები მათ შორის და გადაწყვიტე რომ მას ნამუშევარი ძალიან მოეწონებოდა და გავაკეთე მისი თოჯინა და მართლა ძალიან გავუხარდა რადგან პროტოტიპი თოჯინა. თავდაპირველად არ იცოდა რომ ესაც ნახა ძალიან მოეწონა და ბედნიერი იყო. ქალბატონო ირმა, აი როდესაც თქვენთან მოდიან, ხო? ბავშვი, რა წლიდან ხდება თქვენ სტუდიაში? მოზარდების ბავშვების სკოლის ასაკიდან 6 წლიდან ვღებულობთ მოსწავლეებს. აი რა არის ის თავარი, რასაც მათ ეუბნებით, ხო? აი იგივე როდესაც თოჯინის გაკეთებას იწყებთ, აი როგორ შემოყავთ ისინი აი ამ ლამაზ და ფერად სამყაროში? ჩემი აზრით და ყოველთვის ყველას ამას ვესაუბრები და ვეუბნები, რომ რასაც ვაკეთებთ პირველ რიგში უნდა სიამოვნებას გვანიჭებდეს და ბედნიერება მოქონდეს. და ამის შემდეგ ყოველთვის ყველაფერი გამოდის და გამოვა. და აქედან გამომდინარე მოსწავლეებსაც იგივეს ვეუბნები, თუ სიამოვნებას ღებულობს, ხატვა იქნება ის, ძერწვა თუ თოჯინების კეთება ყოველთვის გამოვა და დადებს შედეგს. და აქედან გამომდინარე მინდა რომ ჩემთან ვინც დადის მოსწავლეები, ყველანი ბედნიერები იყვნენ პირველ რიგში. შეიძლება ყველა არ გამოვიდეს პროცესისგან მიიღონ. დიახ. აი სწორედ ეს არის რომ აი იმ პროცესში, როდესაც მუშაობენ, უნდა სიამოვნება მიიღონ და შემდეგ შემფასებლებიც უნდა იყვნენ. შეიძლება არ გამოვიდნენ ყველანი მხატვრები, მაგრამ ხელოვნების მიმართ გულგრილი ვერ იქნებიან და შეეძლებათ ხელოვნების ნებისმიერი ნამუშევრიდან სიამოვნების მიღება. და ეს ალბათ ძალიან დიდი ბედნიერება ყველას ეს არ შეუძლია სამწუხაროდ. კარგი დამთვალიერებლებიც იქნებიან და შემფასებლები და დამთვალიერებლები. რა თქმა უნდა. ნინო, თქვენ გქონდათ წარმოდგენილი ძალიან საინტერესო ნამუშევარი და მოდი მოგვიყევით. აი საერთოდ რატო გაგიჩნდა დიდია რომ შეგექმნათ ჯერ და როგორ შეარჩიეთ გამოფენისთვის? საერთოდ ქართლის ეს გაკეთება გადავწყვეტე, იმიტომ ძალიან დიდი ისტორია აქვს საერთოდ და ნამდვილი ქართველი ქალის და დედის ეტალონია დიახ და საკმაოდ ის იყო ძნელი შრომატევადი და ძნელი იყო, მაგრამ გადავლახე და აი გავაკეთე ძალიან ლამაზი. როგვით რა მასალით არის? პასტელინით არის შესრულებული და შიგნით არის რკინის კარკასი გაკეთებული. და რამდენი ხანი მოუნდი ამის? 2 თვე საკმაოდ ხოდი. აი, როდესაც გამიიღებთ ხო უკვე თქვენ ისეთი ნამუშევრებით ხართ წარმოდგენილები და როდესაც გიჩნდებათ ხოლმე, ხო, იდეა, რომ რაღაც საკითხზე, რაღაც თემაზე გინდათ იმუშავოთ, აი, როგორ ხდება ხოლმე მისი სისრულეში მოყვანა და რამდენად საინტერესო არის ეს თქვენთვის? საინტერესოა, დიახ, იმიტომ ჯერ მასწავლებასაც ველაპარაკებ ამ თემაზე, ლაპარაკობთ, დიახ, ხო და დიახ. კიდევ ნახატი აქვს, დიახ, ნინიკოს ნახატი. მუშაობ ეს ფარშევანგია. ზეთებში არის შესრულებული თვითონ ნახატი და ძალიან ლამაზი და ის ფრინველი არის და მაგით გადავწყვეტე მაგის დახატვა. თან ბებოს ძალიან უყვარს თურმე და საჩუქრად გაუკეთა ბებოს. ასიამოვნა, ისეთი საყვარელი ბები ყავს ნინიკოს და აი ამ საჩუქრი თავის სიყვარული გამოხატა. დიახ. თქვენ გინდოდა დამატება. დამატება მინდოდა რომ ნინიკოსაც აქვს პროტოტიპი თოჯინა დამზადებული და თუ შეიძლება რომ მოყვას. აუცილებლად თოჯინა არის ჩემი საყვარელი დამრიგებლის რომელიც 1 წლის უკან პირველ ივნის იყო ბავშვთა დაცვის დღეს ფოლკლორის ცენტრში მქონდა გამოფენა და მოვიწვია ჩემი დამრიგებელი და სიურპრიზად ვაჩვენე ეს ჩემი თოჯინა. და ძალიან აღფრთოვანებული დარჩა. არელოდა კი. აი რა, თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, თქვენ სამივე თოჯინებთან თოჯინებს აკეთებთ და ქმნით არაჩვეულებრივ ნამუშევრებს. აი, რამდენად მნიშვნელოვანია აი პროტოტიპის შექმნა, აი თქვენ თქვათ ემოციის ჩადება და აქვე მინდა გკითხოთ იმ ბოლო სიახლეს, რომელიც იყო, ხო, ჩვენ ბოლო გადაცემაში რომ ავით ჩვენთან, რომ თქვენ შექმენით, ხო, კიდევ ერთი ახალი თოჯინა შეემატა. თქვენ ამბობდით, საუბრობდით მაშინ სიურპრიზზე. დიახ. ეს ბოლო თოჯინა, რომელიც პროტოტიპი თოჯინაა, დავამზადე ჯანსუღ კახიძის, ჩვენი მაესტროს
დიდი მაესტროს პროტოტიპი თოჯინა და გადავეცი საჩუქრად ბატონ ვატოს. ჩემთვის დიდი ბედნიერება იყო ამ თოჯინაზე მუშაობა, სასიამოვნო პროცესი იყო ძალიან და რატომღაც აი ნანი ბრეგვადასაც ვაჩუქე, მე ადრე ვიყავი თქვენთან და ვთქვით ამაზე ვისაუბრეთ და რაღაც სიამოვნებას მანიჭებს ხოლმე ადამიანებს რომ ვაბედნიერებ და რაღაცა ესე სიურპრიზს რომ უკეთებ და რა ვიცი ბედნიერი ვარ ძალიან რომ ჩემი დამზადებული თოჯინა ბატონ ვატოს აქვს ბატონი ჟანო მაესტრო ამ შემთხვევაში რას აქვს ყველაზე მთავარი და გადამწყვეტი მნიშვნელობა სამივე თქვენგან ის მოსაზრება არის საინტერესო იყოს რა თქმა უნდა ფიზიკური და ვიზუალური მსგავსება ხო აი კიდევ რა არის ხოლმე თქვენთვის მთავარი ამოცანა რომელსაც ისახავთ აუცილებლად ხასიათი უნდა იყოს პროტოტიპში რა თქმა უნდა და საერთოდ თოჯინებში ნინომ სწორად აღნიშნა ემოცია სასურველია რომ ჩანდეს რაღაცას გვიყვებოდეს რაღაცას გვეუბნებოდეს თოჯინა და აი ისე უბრალო რაღაცა არ იყოს თოჯინა რაღაცის მთქმელი ყოველთვის სასურველია რომ იყოს თქვენთვის ჩემთვის მთავარია ხასიათი ჩანდეს და შეიძლება ყველა ნაკვეთი არ იყოს ეგან მოხატული მაგრამ მთავარია ის ხასიათი იყოს დაჭერილი რაც კონკრეტულ ადამიანს აქვს დიახ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი საუბრის ბოლოს რაღაცნაირად ისევ რომ გამოფენაზე ვისაუბროთ თქვენი ავით ერთგვარად ნინოს და ქეთევას მინდა ვკითხო ერთგვარად მონაწილეების და დამთვალიერებლებიც აი ზოგადად თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი არის ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება დაიწყეთ უკვე შემდეგი გამოფენისათვის მზადება ეს მნიშვნელოვანია, რადგან გავაცნოთ ახალ ნამუშევრებს და შეიძლება ამით ჩვენი ნამუშევრების გამომუჯობესოთ მაგალითად სხვა ნამუშევრებში რომ დავინახავთ რამე შეიძლება მოგვეწონოს და მე მიახლოვით იგივე გადმოვიტანოთ ჩვენ ნამუშევრებში, მაგრამ მთავარია რომ მაინც ჩვენი ხასიათი საზოგადოებასაც წარუდგინოთ ხომ და თავიანთი აზრიც გვაინტერესებს. მე პირადად ეგრე ვარ. როდესაც გამოფენა ტარდება, მიმდინარეობს, ყოველთვის მაინტერესებს დამთვალიერებლის აზრი. რა მოეწონებათ, რატომ მოეწონებათ, რას უფრო მიაქცევენ ყურადღებას და ნუ ვიზრდებით ამ დროს გამოფენების პროცესში. გამოფენიდან გამოფენამდე გრძნობთ ხოლმე იმ სხვაობას, რომ და სხვადასხვა ნამუშევრებსაც მაგამდე დიახ გვინდა რომ გავაკეთოთ რომ ახალ რასები გავიტანოთ და უფრო გავაოცოთ მაყურებლები და მოვაწონოთ თავი. ანუ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. დიახ მნიშვნელოვანია ის რომ ხელოვნება საერთოდ სიამოვნებას ემსახურება და განტვირთვა და ესეთი რაღაცის ის არის ხომ ხელოვნებას ზოგადად და ჩვენი ნამუშევრები, ჩვენი გამოფენებით ადამიანები ღებულობენ სიამოვნებას და ეს რა თქმა უნდა ჩვენ გვაბედნიერებს, ჩვენ დიდ мотиваციას გვაძლევს და იმის უნარს რომ უფრო მეტი და მეტი ვიშრომოთ, ვიმუშაოთ და უფრო საუკეთესო ნამუშევრები ნამუშევრები მრავალფეროვნება ჩვენ სტუდიას ნამდვილად არაკლია, იმიტომ რომ რაღაც ყველაფერს ვეხებით ხოლმე, ყველა ტექნიკას, ყველა მასალას, ყველა ჟანრს და რა ვიცი. და როგორ ხდებია ხოლმე თქვენ ამ ინიციატივას, თქვენი მოსწავლეები? იცით რა, ჩვენთან სტუდიაში არის ესეთი პრინციპი, რომ მოსწავლეებს, გარკვეულ მოსწავლეებს, აი, უნდათ მაგალითად მარტო ძერწვა ესეთებიც მყავს, ან მარტო თოჯინების კეთება, მაგრამ უმრავლესობა არის ისეთი, რომ შეიძლება ერთი თვე ან ორი კვირა ვთქვათ, ფერწერაზე მუშაობდეს, შემდეგ გრაფიკაზე, შემდეგ ვთქვათ, შევთანხმდებით ხოლმე ესე მოსწავლეებთან, უნდა თოჯინის დამზადება, თოჯინას დაამზადებენ. ასე რომ თითოეულ მოსწავლეს მარტო ერთი მიმართულებით კი არ აქვს ნამუშევრები დამზადებული სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა მასალაში და რაღაც აი ეს უფრო გამოარჩევს სხვა სტუდიებისგან ჩემს რაღაც ერთი მიმართულება არ მაქვს აღებული და ბავშვებისთვისაც მრავალფეროვანია ეგ ყველაფერი ახალისოა ესე ვფიქრობ რა ვიცი მეგონი დამეთანხმებია თქვენთან რომელი უფრო ახლოს არის თქვა ფერწერა თოჯინაზე მუშაობა თუ აი მე ვცდილობ რომ ყველა დარგში ვიმუშაო რადგან საინტერესოა და შემდეგ ვიპოვო ის რომელიც მე ყველაზე მეტად სიამოვნებს მაგალითად თოჯინების კეთებაც ესე აღმოვაჩინე ერთხელ გადაწყვიტე რომ უბრალოდ გამეკეთებინა და მართლა ძალიან მომეწონა და ამის შემდეგ უკვე ბევრი თოჯინა გავაკეთე საკმაოდ კი ბატონო ასეა ნამდვილად ჩვენთვის უფრო ფერწერა ანუ თოჯინების გაკეთებაც ძალიან მომწონს სამი თოჯინა მაგაკეთებული მაგრამ ფერწერა უფრო რაც ჩვენთვის ხო ჩვენია და უფრო ახლოსაა ჩემთან ხო წარმატებას გისურვებთ და გელოდებით არწმუნებული ვარ რომ უკვე გააქვთ იდეა შემდეგი გამოფენისთვის. გეგმავთ.
სტუდიის პერსონალურ გამოფენას და იმედია დაგპატიჟებთ თქვენ შედგება და გელოდებით აუცილებლად ჩვენთან სტუდიაში გესურვებთ წარმატებას და შეგახსენებთ რომ ჩვენ ვსაუბრობდით იმ გამოფენის შესახებ რომელიც 1 ივნისს გაიმართა და ჩვენი სტუმრები იყვნენ ნირმა ფრანკიშვილი, ნინო გოგოგდიშვილი და ქეთე მასვანიძე. დიდი მადლობა თქვენ მოწვევით.